შვეიცარიაში მყინთავების აღმოჩენასთან დაკავშირებული სკანდალი მძაფრდება. გასული კვირის დასაწყისში მყინთავებმა ციურიხის ტბიდან ადამიანის ნეშტი ცავსეურნები ამოიღეს. სამართალდამცველები ვარაუდობენ, რომ ეს აღმოჩენა დაკავშირებულია დიგნიტასის კლინიკების ქსელთან, რომელიც ევთანაზიის შესახებ შვეიცარიული კანონის თანახმად თავის კლიენტებს სიკვდილში უწყობს ხელს. ჟურნალისტებთან ინტერვიუში ეს ფაქტი კლინიკის ყოფილმა თანამშრომელმა სორაია ვიორნლემაც დაადასტურა. კლინიკებს ლუდვიგ მინელი ხელმძღვანელობს. Minelli qualtvis meobneboda rom iseni tsqalshi unda gaghsnat. Is amas finansuri miznebis gamoaketebda, radgan urnebis sazvargaret gagzana zalyan zviri dajdeboda. Mas pulis dazogasurda. Atsghadebs klinikis qopili tanamshromeli. Tavad Dignitasis khamzvaneloba momkhdaris kommentirebisgan tavsi gabebs. Amjamat klinikis qopili tanamshromlis chvianebas samartaldamtsvelebi amotsmeben. Politsia varaudobs rom klinika klientebs dagzalvistvis puls axdevinebda. ევთანაზიის შემდეგ კი ურნებს, სადაც გარდაცვლილი კლიენტების ნეშთი იყო ტბაში ღრიდა. ყვინთავებმა ფსკერიდან 35 დაუზიანებელი ურნა და თიხის მრავალი ფრაგმენტი ამოიღეს. ადგილობრივი მედიის ცნობით მსგავსი შემთხვევა 2008 წელსაც მოხდა. მაშინ ტბაში დაახლოებით 300 ურნა იპოვეს.